Săgeară sectorul economic este într-un timp scurt de amșacme pălii, dar amșaierto da amșacme buta 85% smolțias. Socialul și economicul și tehnologiul tu scuva care mă factorul pe care am probabil că am uzat obisnuit robăpșii. Săgeară martul obisnuit și mădgari am uzat nebicișe rolul obisnuit nici nu lomania profesionali. Vădui că nu te arăbaze orientare buni. Adamienul resurse bisear să vă bădă matim efectiani martul. Îmi este asta de gândit rândul de igapen. Săgeară sectorul și da amșacme bule bui chiaris fiind da miznobru profesiul că nu te arăbaz. Să cam tipul auditi samsahurma efectiani obis auditi chat. Acum, tati că eșul își amăguiește, dar este găgoat snob, săgeară mochelita profesiului განვითარების vitare bise auditi sângarish, tati a dilam șuita bise. Dilam șuita bise, anem, eu sunt bise acumeni dilas magurebos. Eurocaf certe neasociere bise helșec role bise certi componente este nehmet, s-a hapse pe mai jos săgeară samsahuris reformis valde bulebarumelit, s-a pus nebulic, ne bode dam sahure bise princip zeda, uzrunul opta profesionali cadre bise ceamukali bise șenar ciune bise da gan vitare bise. Tumsa ormut să șuit gordien angarish, șuit hulotrum, s-a hapse mi-o hedevat, săgeară sectoris profesiul განვითარების ნაწილში არსებული გამოწვევები კვლავ აქტუალურია. Auditis მიმდინარეობისას, საჯარო სამსახურის ბიუროს და 4 სამინისტროს, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროების მაგალითზე, განალიზდა პროფესიული განვითარების საჭიროების დადგენის პროცესი, სასწავლო გეგმების უზრუნველყოფის შესახებ მონაცემები და ამ პროცესის ეფექტიანად განხორციელებისთვის გატარებული აქტივობები. Analizis este cercetul ieotrii sa ministru de nadamienuri resurse biscaim tarbi strategia, ce mușa obuli arconda gana crebisa de medicinere bisagretuia regionului gana tarbis da infrastructuri sa ministru obs. Hola economic este atât gradi gana tarbis a sebe. Care mă zdați usa de sopris meu neobis sa ministru obis mirți armă geni strategie, bise mușa obuli de dant kice buli o ara ebru ca ușeris triste strigit gatuali sinebul. Orietas chuit met, orietas odsta orțlepși, aramet orietas odsta irțels. Și asta ulei organizație, trikșem tlopși, biurășiți art geni arconda, profesiul gana tarbis gegmebi, hola umet. შემთხვევაში დაგეგმილი სასწავლო პროგრამები ორგანიზაციის ამოცანებს არ პასუხობდა, რადგან ტრენინგები შედგენილი იყო საჭიროებების კვლევის გარეშე და ნაკლებად ორიენტირებული დარგობრივი მიმართულებით კომპეტენციების განვითარებაზე. Ამასთანავე სამომავლოდ პროფესიული განვითარების გეგმების შემუშავების მიზნით ბიუროს არ შეუფასებია ორგანიზაციების მიერ ჩატარებული ტრენინგების შინაარსობრივი ნაწილიც. Tatiana, არის თორაც ცნობილი საბოლოოდ რა დასკვნა არის ავტორების მხრიდან გამოტანილი ამ დაკვირვების შემდეგ. Diahana auditorului დასკვნითეს სამინისტროები სათანადოდ ვერ უზრუნველყოფენ მოხელეთა პროფესიული განვითარების პროცესის ეფექტიან მართვას, საჯარო სამსახურის ბიურო კი არ ფლობს სრულყოფილ ინფორმაციას საჯარო მოხელეთა პროფესიული განვითარების გეგმების და მისი შემდგომი უზრუნველყოფის შესახებ. Ამასთან საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონით საჯარო სამსახურის სფეროში ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკის შემუშავების ხელშეწყობის მიზნით იქნება საჯარო სამსახურის საბჭო, რომელიც იკრიბება 6 თვეში ერთხელ, თუმცა ბიუროს განმარტებით აუდიტის პერიოდში საბჭო არ შექმნილა. Მთავარი პრობლემა მარაც ანგარიში ასევე გამოკვეთილი შემდეგია. Შესწავლილ ორგანიზაციებს რიგ შემთხვევებში საჯარო სამსახურის ბიუროში არ ჰქონდათ წარდგენილი პროფესიული განვითარების გეგმები, ან წარდგენილი გეგმები არ იყო სრულყოფილი. Ანალიზის შედეგად ასევე გამოიკვეთა, რომ პროფესიული განვითარების გეგმების წარდგენა ძირითადად ფორმალურ ხასიათს ატარებს, შესაბამისად ბიუროს მხრიდან არ არის უზრუნველყოფილი ინფორმაციის სრულყოფილი ანალიზი და შეფასება. Ამასთან პროფესიული განვითარების გეგმების შედგენის პროცესში არ იკვეთება მკაფი უკავშირი შესწავლილი სამინისტროების მიერ დაგეგმილ ტრენინგებსა და organizației prioritatea de a amuțanem șoareț, radgan, dacă mi-l trenge, bi zogadi hasiati sada, dacă le-a dat orientare boli, dar cu primii mimertulebi. Competenția bi se amagleba sada ca nu terapeze cei le-a igiuit, ca să se apam se dar arisul zrunul copil, specializa boli, da, prioritatea lui mimertulebi, tot ni se da ga amuțile, bi se gamu terapeze și sa zile bloba, se va angari și țări arom. Sa geru sam sa huris biuro smirgat sa muli das prunebi, da recomandăție bi smiu hedevat, ce amuțul ligare, mă bebe cu al gamuțul ovat rceba. S-a interesat, isit rom gamuțul ovi profesiul განვითარების დამატებითი პროგრამების და ტრენინგების ნაწილში რჩება და შეგვიძლიათ ვარ ამ ანგარიშითაც დავადასტუროთ ეს მიმართულება. Ნამდვილად ასე ან ანგარიშის მიხედვით გამოიკვეთა, რომ პროფესიული განვითარების დამატებითი პროგრამების ჯამური შესრულების მაჩვენებელი იყო მცირე და სულ მთლიანობაში შეადგინა 14%. Ასევე დაბალი მაჩვენებლით გამოირჩეოდა ფაქტობრივად ჩატარებულ ტრენინგებში დაგეგმილი თემატიკის ტრენინგების წილიც, რომელმაც ჯამურად ჩატარებული დამატებითი ტრენინგები საშუალოდ 17% შეადგინა. 4 სამინისტროს შემთხვევაში რეალურად ჩატარებული ტრენინგებისა და მონაწილე თანამშრომლების რაოდენობა ნაკლები იყო გეგმით გათვალისწინებულზე, რაც იმაზე მიუთითებს, რომ პროფესიული განვითარების პროცესის დაგეგმვის და მისი შემდგომი უზრუნველყოფის ხარვეზები არსებობს ამ ჩამოთვლის სამინისტროებში. საჯარო სამსახურის ბიუროს მიერ გაცემული დასკვნებისა და რეკომენდაციების მიუხედავად ეს გარემოებები, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, კვლავ გამოწვევად რჩება. Ამასთან ტრენინგების ჩატარება ძირითადად უზრუნველყოფილია დონორებისგან მიღებული დაფინანსებით, რადგან სამინისტროების ბიუჯეტი არ არის საკმარისი პროფესიული საჭირო
მდგომარეობების სათანადო დუზუნელს აყოფენ. მიუხედავად იმისა, რომ დონორები აქტიურად არიან ჩართულები სწავლების პროცესის მხარდასაჭერად, ხშირ შემთხვევებში სამინისტროებისთვის რთულია წინასწარ მეტი სიზუსტითა და საჭიროებების გათვალისწინებით განსაზღვრონ პროფესიული განვითარების გეგმები. Და ბოლოს, საჯარო მოხელეთა პროფესიული განვითარების აუდიტის ანგარიშში ცალკე გამოყოფილია, რომ საჯარო მოხელეთა პროფესიული განვითარების ეფექტიანობის აუდიტის ფარგლებში მნიშვნელოვანი აღინიშნოს პანდემიით გამოწვეული ეფექტები, რომელმაც რეალურად უარყოფითი გავლენა იქონია პროფესიული განვითარების მთლიან პროცესზე. Როგორი არის შედეგები და რას ემსახურება ზოგადად ეს მიმართულება? Მადლობა თათიას, ამაზე საუბარით და გავაგრძელოთ ჩვენს სტუმრებთან. Საჯარო აუდიტის ინსტიტუტის სახელმწიფო აუდიტის სამსახურთან არსებული ორგანიზაციაა და საჯარო სექტორის პროფესიული განვითარების მიმართულებით მუშაობს. ინსტიტუტის ფუნქცია, როგორც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის თანამშრომელთა პროფესიული განვითარება და ამასთანავე ჩატარებული აუდიტებიდან გამომდინარე საჯარო სექტორისთვის საჭირო და აუცილებელი ტრენინგების ორგანიზება მოახდინონ. სტუდიაში შემოგვერთნენ გელა ციკლაური, საჯარო აუდიტის ინსტიტუტის დირექტორი და თინათინ სიღმაშვილი, საჯარო აუდიტის ინსტიტუტის სერტიფიცირების და ტრენინგების სამსახურის უფროსი. მოგესალმებით, მადლობა ვთქვით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Პირველ რიგში, თავად საჯარო აუდიტის ინსტიტუტთან დაკავშირებით გკითხოთ, რას წარმოადგენს ის, რა ფუნქცია აქვს, უფრო მეტად რომ განგვიმარტოთ, და რა მიზანს ემსახურება მისი მუშაობა, რა შედეგი უნდა მოყვეს იმ ყველაფერს, რასაც ხდება სამუშაო პროცესის დაგეგმვა. Კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს საქართველოს. Გისურვებთ წარმატებებს. Მადლობა. Საინტერესო და საპასუხისმგებლო და აუცილებელ საქმიანობაში. საჯარო აუდიტის ინსტიტუტი ფაქტიურად რამდენიმე მიმართულებით მუშაობს. ეს არის ტრენინგები და სერტიფიცირება, კვლევები. რაც შეეხება ტრენინგებს და სერტიფიცირების ნაწილში, ჩვენ მუშაობთ როგორც საფაზისო პროგრამებზე, ასევე დამატებით პროგრამებზე, სპეციალიზირებულ პროგრამებზე, იმ საჭიროებების გათვალისწინებით, რა თქვენ აღნიშნეთ და იყო გაჟღერებული იმის გათვალისწინებით. ეს ჩვენ საჭიროებები დგება საჯარო სექტორში, კონკრეტულად საჯარო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნების შესაბამისად მიგნებებზე დაფუძნებული რეკომენდაციების გათვალისწინებით და სისტემატიზაციაში ხდება შემდეგ ეს. მაგალითად, კონკრეტულ მაგალითი შეიძლება თქვა, მაგალითად რისკების მართვა სახელმწიფო შესყიდვებში, რომელიც ჩვენთან აბსოლუტურად განსხვავებული ტრენინგ კურსი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ რისკებზეა დაფუძნებული, იმ სისტემური რისკები, რომელიც შეიძლება არსებობდეს საჯარო სექტორში და რომელსაც ახორციელებს, რომლის დასკვნასაც ობიექტების შესაბამისად ახორციელებს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესაბამისი დეპარტამენტი. აქედან გამომდინარე, ზუსტად მაგის განზოგადებით და სისტემაში მოყვანით ხდება ტრენინგ კურსები. ასევეა საბიუჯეტო კანონმდებლობა, მაგალითად პროგრამული ბიუჯეტირება. ასევე შეიძლება ვთქვათ, რომ მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი ტრენინგ კურსი იყო შიდა აუდიტი მუნიციპალიტეტებისათვის, რომელიც ზუსტად ადგილობრივი თვითმმართველობის დეპარტამენტის მიერ განხორციელებული აუდიტის დასკვნების შესაბამისად რეკომენდაციების სისტემატიზაციით გაკეთდა სილაბუსი და შემდეგ გარკვეულწილად განხორციელდა ეს მთელი საქართველოს მასშტაბით მუნიციპალიტეტის შიდა აუდიტების წარმომადგენლებს. გელა, რა ბაზაზე უწევს ინსტიტუტს მუშაობა და ტრენერებს? კი ბატონო, ფაქტიურად მინდა გითხრათ, რომ ინსტიტუტი უკვე ფაქტიურად ISO სერტიფიკატის მფლობელია, რომელიც ხარისხის ხარისხთან საზღვრავს. ეს ფაქტიურად ჩვენ მარტივი ხარისხზეა საუბარი. ეს არის ტრენინგების ნაწილში, სერტიფიცირების ნაწილში, კვლევების ნაწილში და გარკვეულწილად ეს სერტიფიკატი, ხარისხის სერტიფიკატი მოგვენიჭა ჩვენი საქმიანობიდან გამომდინარე. რაც შეეხება თვითონ ბაზას, ჩვენი ბაზა ფაქტიურად როგორც ტექნიკური, ასევე ორგანიზაციულად გამომდინარეობს სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან, მისი სპეციფიკიდან გამომდინარე. ჩვენ ამ ორი წლის განმავლობაში იყო გაჟღერებული ფაქტიურად პანდემიის პერიოდშიც გადავიდეთ დისტანციური სწავლების ფორმატში საკმაოდ აქტიურად და არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ იყო. პირიქით ზრდა შეინიშნებოდა დაინტერესება ფაქტიურად საჯარო სექტორიდან. რაც შეეხება ტრენერებს, მინდა გითხრათ აბსოლუტურად გულწრფელად, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, საინტერესო და მრავალფეროვანი ტრენერთა, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ბაზა გვაქვს, როგორც პროფესიული თვალსაზრისით, ასევე არაპროფესიული. მე არაპროფესიულს ვამბობ ის, რაც არ ეხება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის სპეციფიკას, ფაქტორებს და პრიორიტეტებს, იმიტომ რომ ჩვენ გარდა ჩვენი არსებული ტრენინგ კურსებისა და სერტიფიცირებისა, ასევე კორპორატიულ ხელშეკრულებების ნაწილში მუშაობთ როგორც საჯარო სექტორთან და მათი ფაქტიურად მოთხოვნების შესაბამისად ახორციელებთ ფაქტიურად სწავლებას. რაც შეეხება ტრენერებს, მოკლედ გეტყვით, რომ არის როგორც სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წარმატებული პირები,
Machoris, departamentul de schemzgane, le-a fost sacmaut, armate bule, le-a fost sacmaut, este informația, le-a trogut, a se tocat, s-a cartelușit, a se vedea, a avut cuatru facturi, zalian de distau, le-a fost procesi, da, practicul legam od silba, mire bule, a se vedea, șoris, a se vedea, cuaus, zalian este trener, e bilom, le-a fost, s-a bazit și programe, și on a zilul obi, ce intam, da, am cutrit, ce în hridan. Ჩვენი გადასახედიდან და ჩვენი შეფასებიდან და ასევე მოხმარებელთა შეფასებიდან, რასაც საჯარო სექტორი ქვია, არანაირი პრეტენზია არ არის პირიქით მადლიერების გზნობით არის გამოხმართული. Tina, კითხვა ესეთი რომ მიყალიბდება ბატონი გელას პასუხიდან, რომ ერთის მხრივ გასაგებია ბაზა აუდიტის სამსახურიდან გამომდინარე, მასთან არსებული არის ინსტიტუტი. Meure scris a interesat upro chashla, rog organizat zvoba, este prioritatea mea. Am și întrebat și im s-a cerut să bidem gaum din are, rad subfixir de bat sajaru sector. Magazin am nebit, tu în care tu ați nombere, și am vedet mișnelova ni a profesiului, mă uit că am intrat pe ze orientire boli, Adam Iurstu se psa se boba sa jaru martulobis, inașim care am oțat nebișe sa strule blas, am uitat mitom training tavar, mi martule bari, dar go prebi tematic este training gabi, am sa ce mușaweb, sa ham se po auditi sam sa hulista, nebișe sa ba misat. Tu în tan titeuli trainingi aris șecmili, concretul sa jaru sector și concretul gamuțovi sa pa suhot, magali had patom magilama sa hnișna. Riscă bismart, o să-l înțeleg pe Nimartuliaris, Sahatipo, Shesquito, Bicilita, Disakit, Bismimo, Hilwaze, Asebe, Sabujet, Organizație, Psi, Risk, Evident, Epicire, Baze, Problems, Hamuts, Mizeze, Bisahmocene, Zeta, Shesepa, Misi, Procedura, Bisdaner, Baze. Cum și Rogoria, Tina, Am organizat, Terul codnă stane, tad ca ai mușaus, practicul e un arceuvebi, dar chartul obaris, alien magali, radgan, distanțim ma regim, ma tsegu, șeuțco, amas, heli, radgan, schades, ho regiuni din arian, monezi lebi, chartul lebi, azireben, tauiant, practic, azgamut, webs, dar trainerii suziareps, congretul caseps, dar s-ar mai odiseti chartul lebi arian, clien s-a trainingo procesi. Pitre s-a trainingo procesi, chartul lebi, am trimis mizizi, ce trebuie, pe os motivația, praing și chartul, ramde, tdeba, matim, clien, identificat. Romacul tragața naclovaneba, xovan xaruzebi, tamen profesionist acumen peșenu. Vitre gaiet nobie schwe bisce pase pasta angarish. Aies cand staram dune dar deram netaris tweet modzie bist cuat motivatie. Birom ai maglom profesionuri. Magar senep tamazet nai sabazi soda tamate vitre ninge besacmat motivatie sacmat cand schwe boliari sabazi so ninge bishem tchoashi. Upro demotivire bule biarian radgan ari. Ციან ზუსტად რა უნდა ისწავლონ და პირველი მოდულის შემდეგ უკვე სხვა მოლოდინები აქვს რომ ანუ რა კარგი ყოფილა ტრენინგი დამატებითი ტრენინგების შემთხვევაში ჩვენ ძირითადად დარგობრივი თემატიკის ტრენინგები გვაქვს და აქ უკვე ანუ პროფესიონალები მოდიან რომელსაც საკუთარ საქმიანობაში ხედავენ გამოწვევებს და სურთ უკვე გააზრებული აქვს რომ რაღაც ახალი ისწავლონ და საკუთარი პრაქტიკა გაუმჯობესონ Anu, Tina, შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ ამ შემთხვევაში, რომ მათ დაინახეს შესაძლებლობა ამ ყველაფერში, რომ ელიმინაცია გაუკეთონ მომავალ მიდგომებს აუდიტის სამსახურის მხრიდან, სადაც ჩვენ ძალიან ბევრი საბიუჯეტო ორგანიზაციის მიმართ გვინახავს კრიტიკული დამოკიდებულება და ამ ტრეინინგებში საბიუჯეტო ორგანიზაციების წარმომადგენელთა ჩართულობა ანეიტრალებს მომავალ შესაძლო ხარვეზებს, რაც ასევე შეიძლება კლავ დიახ, შეიძლება ვთქვათ, რომ ანეიტრალებს ნამდვილად, რადგან ანუ თვითონ უკვე წარმოდგენა აქვს, რომ თუნდაც თავიანთი მიმართულებით სახელმწიფო აუდიტის სამსახურს აქვს კონკრეტული რეკომენდაცია გაცემული, ტრენინგის პროცესში ასევე ინტერესდებიან, ანუ კონკრეტულ რეკომენდაციას როგორ მიუტნენ, როგორ შეასრულონ გარკვეულ პერიოდში. ხო, იმიტომ რომ იდება, ანუ კონკრეტული რეკომენდაციები, შედეგები და შემდგომ ფაქტიურად გვიწევს ამ ყველაფრის ტირაჟირება, მაგრამ გვინდა რომ დავინახოთ ამ ყველაფრის ასახვა სისტემურ დონეზეც და პერსონიფიცირებულ დონეზეც, რაშიც თქვენ ახართ ჩართულები. გელა, თინა, როგორ ჩათვლით საჭიროთ ეს კითხვა შემაჯამებლად ჩავთვალოთ? Ai ისახა თუ არა ეს უკვე გარკვეულწილად რაიმე შედეგებში და შეგვიძლია თუ არა რაიმე შედეგებზე უკვე საუბარი?
Amaze mogaxene. Chuen Germanis saertashorso tanamshomlobis dakvetit, GIZ-is dakvetit, gamakhortselet uplevva, romis farglebshits ganalis da bolo 5 tsilis ganalobashi saxamtsepo auditis samsakhobis angarishis mignebebi munitsipalitetebis donese. Da ak gamoikveta, anu konkretuli shedegebi rekomendatsiebis shesrulebas da mimartebashi da gaitsa shesabamisi recomandațiebit, titon colebis parglebs, expertebis mie, da, cu am colebas cam o ireneps, GIZ, municipalul tonezerom, izharvezebi, rats aris, da, nu aris, ca să-mi recomandațiebi, sa hamți pe audit, sam sa huris, mie, ali congratuli, ali proiecte bitu pe suhos. Sam este nat, zean, e greu de bule KPI, rahte pe holmer, oca, e ti training, aris, da, gegmeli, e ti concret o problemă, identificare, bis, șendec, anu, ras irce, sam este de rog. Შემდეგ რამდენად იყო მიღწეული შედეგი, რაც თქვენ გქონდათ თქვენი მოდული, თქვენი სილაბუსებით დაგეგმილი. Ანუ სამი ზნე არის ძირითადად, რაც ხშირად განმეორებადი რეკომენდაცია არის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გაცემული, უკვე ამაზე დგება დარგის ექსპერტების ჩართულობით ტრენინგ მოდული და უკვე ტრენინგის დასრულების შემდგომ არის გამოცდა, რომელიც აფასებს სმენელის ცოდნას, რამდენად გაიზარდა ცოდნა ტრენინგის შედეგად და მხოლოდ გამოცდის წარმატების შემთხვევაში, გამოცდის წარმატების ჩაბარების შემთხვევაში გაიცემა სერტიფიკატი. ეს პრაქტიკა თვითონ დამსაქმებელსაც აძლევს იმის საშუალებას, რომ შეაფასოს თავისი თანამშრომლის შედეგი ტრენინგზე. ასევე ჩვენ გვაქვს უკავშირის კითხვარი, რომლითაც ვამოწმებთ მათ მაყოფილების დონეს და უკავშირის კითხვარში ჩვენ გვაქვს 95%-იანი მაყოფილების დონე. Am მნიშვნელოვანია, მათ შორის იმისთვის, რომ სხვებისთვის იყოს მოტივაცია მასში ჩართულობის და მონაწილეობის. Ანუ რამდენად ულიმიტო არის იმ ადამიანების ტრენინგზე დასწრება, ვისთვისაც კონკრეტული მოდული კეთდება და როგორ ხდება შეთავსება სამუშაოსთან შემდეგ ამ ყველაფერზე გამდინარე დისტანციურ რეჟიმს. ზოგან ახსენეთ, რომ უფრო მეტი ესწრება და ეს პლუსიც აქვს, რომ შესაძლებელი არის უფრო კარგად მოერგო ამ პროცესს, მაგრამ აი განგრძობადობის ნაწილში რამდენად რესურსი არსებობს, რომ კიდევ დიდი მოცვა ჰქონდეს. Კი, ფაქტიურად რესურსი არსებობს, იმიტომ რომ ფაქტიურად საჯარო სექტორში საკმაოდ დიდი რაოდენობაა დასაქმებული. Minda gîtrat gulțpelat rom absolutorat motivația ca cum aut magalia, cu tânda ca șesat zilbu bara, cu tânda roiș canti de facturat cu care mu piro pe biscamo, facturat răcșen magalit gît cu tram oriat as osdair tlizgamo bă și sajero sectori, tît cu bis samot samozati procente facturat cueni asept cu at monatile bis sajero sectori dani cu dancin sahemți pauldu de sam sahuridan. Da, am ეხლა ბოლო პერიოდში უკვე ფაქტიურად გადავედით ჰიბრიდული მოდელზე, ანუ ფაქტიურად შესაძლებელია დისტანციურიც, იმიტომ რომ ზოგიერთი რეგიონში როცა არის უჭირს ჩამოსვლა და ურჩევნია იქ განახორციელოს და ფაქტიურად ვისაც სურვილი აქვს შეუძლია ადგილზე ჰიბრიდულად წარიმართოს. Რესურსი არსებობს, არის ასე ვთქვათ და მომავალშიც ალბათ იქნება, იმიტომ რომ მუდმივი სწავლება და განახლება, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი პრიორიტეტი როგორც ჩვენი ასევე ალბათ სახელმწიფოში ეს არის ალბათ კი არა ესია, ეს არის საჯარო სექტორში პროფესიული და ორგანიზაციული მიმართულებების სრულყოფა და განვითარება და მუდმივი სწავლება საჭიროა, გამგზობადი სწავლება საჭიროა და პროფესიული ფაქტიურად უნარჩვევების განვითარება საჭიროა. ყველა მიმართულებით არ არის საჭირო. ასევე ერთი მინდა თუ შესაძლებელია ვთქვა, რომ ფაქტიურად ჩვენი ერთ-ერთი ასეთი მთავარი მიმართულება არის სერტიფიცირება, ეს არის საჯარო სექტორში აუდიტის ჩატარების უფლების მოპოვება, რომელიც ორგანული კანონით ექსკლუზიური უფლება გვაქვს ჩვენ და ჩვენზე არის დელეგირებული ინსტიტუტზე და ფაქტიურად ამას 2003 წლიდან ინსტიტუტი ახორციელებს. ეს არის უფლება პიროვნების, რომ ფაქტიურად შესაძლებლობა ჰქონდეს ჩაატაროს საჯარო სექტორში აუდიტი. Ამ სერტიფიცირების გარეშე სხვა არ აქვს უფლება ამის ჩატარების. Amasat საკმაოდ ინტენსიური. Ეს რამდენი პირები არიან დღეს უკვე? Ამჟამად დღეს დგომარეობით მოქმედი, ვინცა 5-წლიანი უფლება აქვს, მოქმედი, ვინც არის 200-მდე პირია, 200-მდე პირია. Ჩვენ გვაქვს წელიწადში 3-ჯერ ფაქტიურად გამოცხადება, შემდეგ ეს პროგრამა მოიცავს კურს და მოიცავს გამოცდას.
Da, facturat echla, rad scola zemnișnul, este zahan arsebitia, sađaro sectorul scanuitare, bistuista instituțiuri, moțcovi, simtoro, galgo, uțilat. Spine, bi și leba sađaro sam sa format, 4 miligața, sa bugeta uțreba, da vi kirao, movicvio, ne? Da vi kirao, movicvio, ești mere, galgo, uțilat, audit iz dascuni, spise, gizliaro, facturat, tenderi ga moț, hoda, monaci, leba mi-e. E sari, e zoprize gace muli. Leba, romeli, ce leba ga moi, ca nu s-o gurci. Statul ma companie, statul si e cu Certificirebule, romi se ca cupleba, hutițele s-au adit, s-a gerus sector și ce a taros audit. Amistui, ce în pacte urat, gamoveți, cahem zvanelor, romi, huti care izgașet, geba, urzignat, da, pacte urat, mina ghitratru, pacte urat, si ahlia, da s-a interesat, zalino, ela, universitetis, biblioteca și time cu idrat ghili, memorandum is parglev, ce înga, cozda hut universitetă, memorandum ca forme bule, ase, pacte urat, ela, biblioteca și Rogost Filis, ASEV Sađaro, da, ASEV Municipalul Biblioteca și da, Imkudra, Regional Biblioteca și Adgili, da, Helmisat Domic Neba, pe la Stuis, Vinț, da, interes teba, Rogost Sastavlu procesi, ASEV, Rogost Filis, da, interes teba, Rogost Filis, da, interes teba, da, plus că de pacte urat, ASEV, da, Imkudra, Adgili, ti da, auditorul companiei, și tot să acum da, interese bulevierii, n-am putut. Adlova, Didi. Da, zanis santer sau bristuis, suramde nimic, ci gelați clautan, sađaro auditis, institutis director, tanda, tinat insit mașul tan, sađaro auditis, institutis, certificire, bis de training, bis am sahuri suprostan, interviu, video versia, snahaut, PMGZ, aserom, madloba, sumrobistuis de santer sau bristuis.